ხარაგაულის მუნიციპალიტეტში საზოგადოებრივი ცენტრი იუსტიციის მინისტრმა თია წულუკიანმა და იმერეთში სახელმწიფო რწმუნებულმა გუბერნატორმა გივი ჭიჭინაძემ გახსნეს საქართველოში ის რიგით მე-40 ცენტრია. საზოგადოებრივი ცენტრის მომსახურებით სოფელ კიცხის მოსახლეობის გარდა ხიდარის, ვარძიის, წყალაფორეთის, საქარიქეთის, ბორის, კიცხი-გორეთის და თეთრი წყაროს მცხოვრებნი ისარგებლებენ. საზოგადოებრივი ცენტრის სოფლის მოსახლეობა სახელმწიფო და კერძო სექტორის 200-ზე მეტ სერვის თავაზობს. იუსტიციის სამინისტროს საზოგადოებრივი ცენტრების მთავარი მახასიათებელი ადგილობრივთა ჭირვებებზე ორიენტაცია, საზოგადოებრივი ცენტრები მომხმარებელს მრავალფეროვან სერვისებს, გამარტივებულ პროცედურებს, საინფორმაციო ტექნოლოგიებთან წვდომასა და თანამედროვე ინფრასტრუქტურას თავაზობენ. საქართველოს მასშტაბით მოქმედ საზოგადოებრივ ცენტრებში 200-მდე ადგილობრივი მოსახლეა დასაქმებული და ამ დრომდე ამავე სამსახურების მეშვეობით 250,000-მდე სერვისი გაიცა. ჩვენ რიგით მე-40 საზოგადოებრივი ცენტრი დღეს გავხსენით ხარაგაულის რაიონის სოფელ კიცხში, სადაც მოსახლეობას მივეცით ის დიდი ინფრასტრუქტურა, რაც მათ შვებას მისცემს, იმიტომ რომ სოფლიდან გაუსროლოდ უკვე დღეიდან მიიღებენ ყველა იმ საჯარო სერვის, რაც თბილისის დიდ უზარმაზარ იუსტიციის სახლში გაიცემა. იქნება ეს პირადობის მოწმობა, თუმიწის რეგისტრაცია, ქორწინება, დაბადება, უფრო მეტიც აქ აიღებენ ატესტატს ჩვენი სკოლის დამთავრებულები, ისე რომ რაიონულ ცენტრში სიარული არ მოუწევთ, და ასევე აქ იქნება პენსიის აღების შესაძლებლობა ჩვენი ხანდაზმულებისთვის. არის კომპიუტერების დარბაზი და ბიბლიოთეკა, უკაბელო ინტერნეტი, რაც განსაკუთრებით ახარებთ ბავშვებს და მე მინდა ამ ზონას, ხარაგაულის ამ ზონას, რომელიც რამდენიმე სოფელს დაფარავს, მივულოცო ეს სიახლე. ჩვენ რეგიონში უკვე ვეღარცული იმდენის მე რამდენი გაიხსნა. ხარაგაულის მუნიციპალიტეტში მესამე საზოგადოებრივი ცენტრი გაიხსნა, გუში გაიხსნა მორიგი ცენტრი ჭიათურის რაიონ სოფელ უსახელოში. ასე რომ მოსახლეობა ძალზე კმაყოფილია ამით, იმიტომ რომ 300-ზე მეტი სერვისი უკვე მათ ხელთაა.